ჩვენ ვართ ყველგანიქ სადაც საქართველოა 17 საათი 2 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და ეთერშია ნუ დღეს პარასკევია მადლობა რომ გვისმენთ და იქიდან გამომდინარე რომ დღეს პარასკევია ეთერშია რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად და საინტერესო სტუმრები ბევრი ცოცხალი შესრულება და ბევრი რა თქმა კარგი ახალი სიმღერის პრემიერა ექსკლუზივები ასე ვიტყოდი მე იმიტომ ეს სიტყვა ძალიან მიყვარს და დღევანდელ ჩემს გადაცემას დავიწყებ ესე ლამაზად იმიტომ ძალიან ლამაზი გოგონები გვესტუმრნენ ლამაზები ნიჭიერები მეგრელები სოფო ბედია და ელენე ფოჩხვა მოგესალმებით გოგონებო მოგესალმებით თაკო მომივესალმებით ჩემ უსაყვარლეს არ დაიდარდოს ერთგულ მსმენელს სრულიად საქართველოს და ძალიან ბედნიერი ვარ დღეს რომ შენთან ვარ ეს ძალიან მიხარია რომ მოხვედი გოგონებო და რაღაცა ლამაზად ვიწყებთ ესე ქალურად გემრიელად დღევანდელ ჩვენს გადაცემას და წინა საახალწო განწყობას ფიქრობ შევიქმნით ჩვენი გადაცემის განმავლობაში ძირითადად დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა თავისთავად იქნება ძალიან დიდი მადლობა ახალი წელი და ყველაფერი რაც ახალ წელთან არის დაკავშირებული თუმცა პირველ რიგში ელენე ესე იგი მინდა აღვნიშნო აქ ის რომ აი სოფო ხა არა ერთხელ წლებია ჩემი სტუმარი ჩემი გადაცემის სტუმარი ყოფილა მაგრამ შე მე მგონი პირველად ხარ როგორ მოხდა ეს ყველაფერი? კი, ეხლა ნუ ფიქრობ ამ დროს მე. კი, მაშინ წლების წინ იყო, ძალიან ადრე იყო, ხო? კი, ამ წელს კი პირველად. ეხლა ხშირად იქნება. ხო, ხშირად, იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით უკვე დავგეგმეთ კიდეც დღევანდელ გადაცემაში. მეგაძლო მაგის პირობა, ხშირადი შესრულება და ამას აუცილებლად ავასრულებს ამას. ჩემი დედასო. გოგონებო, ეხლა მითხარით როგორია წინა საახალწო განწყობა? გადასარევი მშვენიერი იმიტომ რომ ხოცი განწყობა ზოგადად ადამიანზე ყველანაირად მოქმედებს თუ რაოდენ რანაირი განწყობას გაქვს ისე მიდის დღეც ცხოვრებაც და ასე შემდეგ იმიტომ რომ ჩვენი ხაბარ ძალიან პოზიტიური გოგოები ხო კადრს მიიღმავ ჩვენ კი გვიცნობ შენ და არ გჭირდება ამისთვის მაგრამ კი გიცნობთ აი ძალითაც რო ვიკნით კარ განწყობას რო ჩვენ არ მივცეთ ჩვენ და ფეისბუქზეც რო ცდილობთ რომ მესენჯერით ხალხი გამხიარდეთ აუცილებლად იმიტომ რომ ეს არის აი ძალიან მნიშვნელოვანი და მე ყველა გისურვებთ მართლა რომ თქვენ თავს თვითონვე შეუძახოთ და მეტი პოზიტივები მეტი აი არიფიქროთ არაფერზე ცუდზე პრობლემების მეტი რა არის აბა რა ყველა ცხოვრება არ არის დალხენილი ჩემოკარგებო და გვაქვს პრობლემები მაგრამ მაინც ვიფიქროთ კარგზე იმიტომ რომ მხოლოდ პოზიტივი შეიქვს პოზიტივსა და სიყვარულსა მე როგორ წნარეთა ვარაკა ანუ ელენეც აი არა რა თქმა უნდა პოზიტიურია ყოველთვის ძალიან ჩვენ ხარ არ ერთხელ ხვდებით ხოლმე ერთმანეთს და სუპოზიტორია და ცდილობს რა იმ სიტუაციაში რომელშიც ჩვენ ვართ რაღაცა გოგონები შეკრებილები ყოველს გაგვამხიარულოს და თაკო დამეთანხმე რომ ტელევიზიით და ეკრანით რო არის ძალიან მოკრძალებული და აი ძალიან შეიძლება ვთქვა თუ რაღაცა და ისეთი არ არის ესეთი პირა ცხოვრება შეიძლება ძალიან ფოქარი ძალიან ენერგიული ძალიან იუმორით ახსავს და ძალიან საყვარელი და მე მიყვარს ეს ადამიანი მეც ჩემო კარგო და რა ვიცი ყველაფერი კარგი მინდა ვუსურვო ამ ახალ წელს მოეტანოს ყველასთვის ბედნიერება, სიხარული, ხვავი, ბარაკა და რა ვიცი, ყველაფერი კარგი. ისიც რა მინდა ეხლა ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ, მე არ მინდა რომ აი ამ პანდემიის თემას შევეხოთ, იმიტომ რომ საკუთრივ სრული 2 წელი ქონდა, მაგრამ აი საერთო ჯამში ზოგადად როგორ შეაფასებდით ამ წელს, რომელსაც ვაცილებთ? Ну, ара ушавда. Ра фици ха. А, ცოტა უფრო მეტად აქტიური ხო იყო ხა გასულ წელს. Ара აქტიური. ფათაშორის ჩემთვის შემოქმედებითაც, შემოქმედებითაც უბრალოდ ჩემ პირად კარიერაში უბრალოდ ეს იყო პრობლემა ის რომ კონცერტები არ ქონდა და ესე პუბლიკის ცოცხალი ემოცია არ შეგვიგრძნია და ეს გვაკლია და მერცის წყალობით ახლა ნელ-ნელა დავიქოქეთ და კონცერტებიც გვაქვს და ყველაფერი და იქნება აუცილებლად ყველაფერი კარგად. საბოლოო ჯამში არ ვარ უკმაყოფილო, იმიტომ რომ მაინც ის წელი იყო და ის წელი ვიცხოვრე, ვისუნთქე, მიხარო და ბედნიერი ვიყავი, მწყინდა თუ რა იყო, იყო რა და ამიტომ მადლობა იმ წინაცელს. გათენდა და რაღაც მაინც არისო. კარგად ვარ, კი ბატონო, გეთახმებით. ახლა ახალი წლის ტრადიციებთან დაკავშირებით მინდა რაიმე ისე ტრადიცია ხომ არ გაქვთ საინტერესო, რომელიც შეგვიძლია თუნდაც გაუზიაროთ ჩვენს რადიო მსმენელებს. აი 12 საათზე ალბათ ნუ კონცერტზე. არასოდეს სახლში არ ვარც და აი ბოლო წლებია ალბათ ერთი 10 წელი მაინც მინიმუმ მე ახალწელს ვწერ. ერთადერთი შარშან ვიყავი მე ოჯახში. ერთადერთი მე შარშან ვიყავ. ხო, შარშან იყო ეგეც. და ცოტა ვერ ვიყავი რა ისე როგორც უჩვეულოდ გრძნობდი ხო თავს რო რა ხდებაო. რაღაცა რო ხარ ვიჩვეული. ამ დროს იცი რა ეხა გუშინ ინფორმაციას ვკითხობდი და ეხა ლურჯი ვებხვის წელი მოდის, შავი ვებხვის წელი რაღაც
ესე არის წარმოდგენილი ყველაზე თავისი ფერები აქვს სტატიებში და იქ ეწერა რომ აი ძალიან კარგი იქნებაო რომ ვეფხვის წავსო თუ კი შევხვდებითო სახშიო ანუ არც დისკოტეკაზეო არც ბარშიო არც რესტორანშიო თავისთავად როცა ამ სფეროში ხარ შეუძლებელია ყველაფერი გაითვალის წინ და ალბათ ვეფხვი გვაპატიებს ხო აუცილებლად დაგვინდობს ეხლა მე მინდა დავაპრემიეროთ პირველ რიგში აქვე მინდა აღნიშნო რომ ჩვენ დღეს დავაპრემიერებთ ორ ახალ სიმღერას ნუ ერთი ყოველთვის ნაცნობი სიმღერის ახლებური ვერსია გაჟღერდება ეს თქვენი ერთობლივი სიმღერა კი ბატონო საახალწო სიმღერა და მანამდე დავაპრემიეროთ სიმღერა რომელზეც უკვე სატელევიზიო პრემიერა შედგა ჩვენ ველოდებოდით რაღაცა პერიოდს რაღაც გარკვეული მიზეზების გამო გადაიწია ეს თემა და სიმღერა რომელიც კაკის ეკუთვნის და მოდი ყველაფერი მე რა ვილაპარაკოთ რომ მე ხა დავაპრემიერე საახალწოსაც დავაპრემიერე იცერა ეს სიმღერა როგორც კი გაჟღერდა ეთერში ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და ძალიან ბედნიერი ვარ ამისთვის მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩემს მეგობარს ჩვენს მეგობარს და ჩვენს მეგობარს კაკი ბოლქვაძეს მართლაც უნიჭიერეს მუსიკოს და ნუ ჩემი ოჯახის წევრს იმიტომ რომ უკვე ყველა მიცის რომ მე და კაკი ერთნი ვართ და ლექსის ავტორი გახლავთ ახალგაზრდა უნიჭიერესი პოეტი გოგონა ნუ ქალს ვერ დაუძახებ იმიტომ რომ მაინც გოგონა შორენა ტაბატაძე და მადლობა შორენას ამ ლექსისთვის მის იდეა იყო ძალიან განსხვავებული და ორიგინალური ლექსი აქვს ამ სიმღერას ძალიან მომეწონა რა შეეხება ნახვებს ლაიქებს Facebook-ზე სადაც შედგა სატელევიზიო პრემიერა ნახე ხოთა შორის იმიტომ იმდენად მომეწონა რომ ძალიან ბევრი ჩემი ნახვებიც არის იქ რო იცოდე ხო და იქ რო დავაკვირდი ანუ საკმაოდ ისეთი გამოხმაურება მოყვა განასხვა სიმღერებს არა აქ შენსას მაგრამ აქ რაღაცა უცფად აკრიპი ხო ალბათ ხო არის ხა ზოგ სიმღერას ისე ზოგ სიმღერას ასე თუმცა ჩემთვის ყველა სიმღერა ძალიან საყვარელია რასაც ჩემი შემოქმედება ქვია მაგრამ აი კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ეს თვითონ ტექსტიც და სიმღერას და რა თქმა უნდა არანჟირება ჩემი ცირაბზიშვილი უნდა მოვიკითხო ძალიან დიდი სიყვარულით მის სტუდიაშივე ჩაიწერა ეს სიმღერა მე და ცირა კიდევ ერთხელ გავმეორდებით რომ ძალიან დიდი ბევრი წელია უკვე ერთად თანამშრომლობთ და ფაქტურად ბოლოს რასაც ვაკეთებს უყოლაფერს ცირას და ვაკეთებ იმიტომ რომ ზე პროფესიონალია და ჩვენი ცირა აი ჩვენია და ძალიან მიყვარს მოვიკითხო სიყვარულით და რაღაცა შედგა ყველანაირად რაღაცა კარგად შეიფუთა ეს სიმღერა და მინდა აქვე შენთან ექსკლუზივი ვთქვა რომ კლიპის გადაღებაც იგეგმება ამ სიმღერაზე სადაც ვინ გადაიღებს თავარ როლს თვითონ შორენა შეასრულებს როგორც ლექსის ავტორი და ესეთი კარგი და ნიჭიერი გოგოა და მოვიკითხავ დიდი სიყვარული შორენას ალბათ ამ ლექს მე როგორც მივხვდი თავისი სიყვარულის ისტორია აქვს ხო იქიდან გამომდინარე დაიწერებოდა და ალბათ კლიპის სცენარშიც გაითვალისწინებთ ალბათ ხო აი ძალიან საინტერესო რაღაცები იგეგმება ეხლა უბრალოდ ვიცით ვინ გადაიღებს ამ ვიდეოს გო იცი რა ფიქრობთ ჯერ კიდევ ფიქრობთ და სავარაუდოდ ალბათ ის ვინც ჩემს კლიპებზე მუშაობს, იმიტომ რომ ის ჩემი მეგობარია, ძალიან ნიჭიერი ბიჭია და ნახოთ როგორ იქნება დროის მიხედვით, როგორ შევჯერდებით. კარგი, თქვენ პირადად თუ გჯერათ აღმოსავლური კალენდრის, ეს მაინტერესებს მე. ნაუ ნაწილობრივ. ნაწილობრივ, ანუ აი ითვალისწინებ თუ არა, აი ელენე რაღაცა იყვითო პრესაში ძალიან ბევრი ინფორმაცია იწერება, ხო, რომ აი ვებხვის წელი რომ მოდის რაღაცა ლურჯ ფერებში უნდა იყოს გადაწყვეტილი შენი ტანსაცმელი ახალი წლის ღამის ან შავ ფერებში. აი ამ ყველაფერს დეტალებს თუ ითვალისწინებ, იგივე სუფრაზე, მე როგორც მითხეს, თევზეული არ უნდა იყოს, საახალწო სუფრაზე უნდა იყოს ხორცეული და კარგი იქნება, რომ მოხარშული სახითო. ანუ ეცნობი ხოლმე? ჩანსაღიკვება. რაღაც არ გამოგდის ჩვენ, ხო? ხო, არა, ვერა. სხვათა შორის ძალიან კარგი დიასახლესია ელენე. კი, ძალიან. მე მივირთვი ძალიან ბევრჯერ ელენეს მომზადებული. აი გამასპინძლებო ლამასაც. კი, კი, თან გემრიელი. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ეხა ჩვენ ხომ რაღაც აი ღომი და ელარჯი დაგვახვედრა. მეგრელების თემაზე რო ქონდა საუბარი, მეგრელებს მართლა რაღაცა ის ხვანაირი როგორ ამბობენ, ხელია აქვს. არა, მე მიყვარს და მართლა ძალიან მეხერხება და ძალიან მიყვარს თუ თავისუფალი დრო მაქვს და მიყვარს განსაკუთრებით, როდესაც დაურეკავ ჩემს მეგობრებს, ოღონდ წინასწარ რამოდენიმეს ვურეკავ და ვეპატიჟები აი ზეგელოდებით ჩემთან და ის ზეგინდელი დღე მიხარია, იმიტომ რომ ძალიან ლამაზად უნდა გავშალო, ანუ სუფრა. მე ვიცი რომ შაბათს ლამაზი გადასაფარებლით და ყველაფრით უნდა იყოს ძალიან ლამაზი და ეს მომწონს, მხიბლავს და ნუ მიყვარს რა. ანუ ესე იგი გარდა იმისა რომ კერძები არის გემრიელი, პლუს ცდილობ რომ ეს ყველაფერი ლამაზად იყოს. ლამაზად. ჯერ თვალს რომ მოეწონოს და შემდეგ რო დაიწყო ამ ყველაფრის ჭამა გემრიელად.
High class restaurant. Argi, mașe mitxari, ახლა როდის გვეპატიჟები მე და საფოს? Მე გეპატიჟებით, ანუ ესე დაგმილი მაქვს შობის ღამეს 6-ში ჩემთან ვათებთ გოგოები. Კარგი, საფო ხედა 6-ში. ეს უკვე დაგეგმილია. Გაიცაღამოს 6-ში, ანუ 12-ში. შევხვდებით ჩობას ერთად. Შევხვდებით ჩემთან და ნუ დილამდე თუ გინდა 8-მდე გაგრძელდეს. ელაზი ხო იქნება. ველაფერი. სულგონი, ეს რა ქვია, ზუგდიდიდან. კუპატეთ კუჭმაჭი. არ ვიცი, ხო, მაგრამ მოვიკითხავ მეგრელებს კენაცვალეს. ვიშოვი, კუპატები რა პრობლემაა. კარგი, ახლა მაინტერესებს მე კვლევინ არის თქვენთან სახლში. ალბათ ბავშვები, ხო? ბავშვები, ხო, ბავშვები. იცი რა, ჩემ ბავშვობაშიც ესეთი ტრადიცია იყო, რომ გაგვაგდებდნენ მე და ჩემ ძმას გარე. კამპეტები და აბა ხლავია, აბი, აბა ბარაკა, აბა ამბავი, აბატუში, აბატუში. აი ესე შემოდი და რაღაცა ეხლაც ნიკუშა და ანდრია ჩემთანაც ესეა. დაიკავებენ ჩვენს ადგილებს. გაბი და ლიზი. შემოვლენ ესე იგი კამპეტებით რაღაცა. გადით ეხლა და მე შემოდი. თქვენ ხვდებით ხარ ჩვენ სახლში მაგაძე უკეთესი ვინ უნდა შემოვიდეს მეკვეთე ხარ თუ და თუ კი არ ვაპირებ. მაგრამ მაინც მეკვლეები ჩვენ ვართ, იმიტომ რომ გამთენიისას მოვდივართ 30 ანუ პირველში და ну да хонцо კი მაგრამ მოვდივართ ახლა ფინანსური მეცირას ვერ ხვდები ამბობე რომ თვითონ ოჯახის წევრი მაინც საბოლოო ჯამში მეკვლედ არ იწლებაო მაინც გამოდის რომ მეკვლე არის რაღაცა უცხო ფეხი ანუ სხვა ფეხი რომელიც შემოვა ესე რავი არასოდეს არ ვაკვირდები ვინ შემოდის არა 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 მაქვს ეს ის რა ვიცი კარგი და ეხლა მოდის ახალწო სიმღერაზე ვისაუბროთ ფიფქებო თქვენი ერთობლივი სიმღერა რომელიც შესრულდება გალა კონცერტზე ახალი ეს გამეს ხომასია და ორი ოდე სიტყვის შემდეგ უკვე საომალო გეკმებსაც. ესე იგი ეს არის ცნობილი სიმღერა ფიფქებო ფიფქებო, რომელსაც ძალიან ბევრი ვერსიები არსებობს და კონკრეტულად ეს ვერსია ეკუთვნის ქეთი გაფისიანს, პატა ანდრიაძის ბენდი უკრავს, ცოცხალი ის არის ბენდი უკრავს და რაღაცა საახალწლოდ გავაკეთეთ მე და ელენემ დუეტში და გალა კონცერტზე ამ სიმღერას შემოგთავაზებთ და გეცნობათ ყოველას დიდი სიყვარულით და გილოცავთ დამდეგ მოდი ახლა მაშინ მიულოცოთ არ დაიდარდოს მენელებს სრულიად საქართველოს და ემიგრანტებს ასევე დიდი სიყვარულით მიულოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი და შემდეგ გავაჟღეროთ სიმღერა გილოცავთ ყველას დამდეგს და რა ვიცი მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოს გახარებული და ყველა ემიგრანტი დაბრუნდეს თავის ქვეყანაში და ისე ვიცხოვროთ ყველამ რომ დაბრუნებული ყვნენ და ყველას ყავდეს შვილი ჯანმრთელი ბედნიერი და რა ვიცი ყველა ყავდეს ჩვენი ახლობელი ძალიან კარგად კი ბატონო ჯანმრთელობა არის დღევანდელ ცხოვრებაში მე ვფიქრობ ყველაზე მთავარი რაც ყველაზე მეტად გჭირდება და თუ კი მშვიდობა იქნება ემიგრანტებით ჩამოვლენ. მერც მაქნას და დაუბრუნდებიან თავიანთ ოჯახებს, თავიანთ ქვეყანაში შეხვდებიან ახალ წელსაც, შობასაც, აღდგომასაც და იცხოვრებენ ბედნიერად და მშვიდად და რაც თავარია ჯანმრთელობა მინდა ვუსურვო ყველას, იმიტომ რომ დღეს ალბათ ყველაზე მთავარი სურვილი არის ჯანმრთელობა და გილოცავთ, ჩემო ემიგრანტებო, ჩემო საქართველო, ჩემო არ დაიდარდოს, ერთგულო მსვენელებო, მიყვარხართ და ბედნიერებას და სიკეთეს გისურვოთ. არ დაიდარდოს მსვენელებო ლებსაც ძალიან უყვარხართ, ძალიან ბევრ ადამიანს გაუხარდა მე და წუნებული ვარ ის რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იყავით და ჩვენთან ერთად შეიქმნი წინა საახალწო განწყობა და რაც თავარია ორი ახალი სიმღერა დავაპრემიერეთ. მადლობა და მეც გილოცავთ, ნუ ახალწლამდე კიდევ არაერთხელ შევხვდებით და წუნებული ვარ და შემდეგ ეხა 6-ში უკვე დაგეგმილია ეს кейფი და დროსტარება. ხო და გილოცავთ, ნუ ასე ჩვენი ეთერის მეშვეობით ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. თქვენი შვილების კარგად ყოფნას, ბედნიერებას, სიყვარულს, ღვთისწყალობას და დანარჩენი ჩვენ მოვახერხებთ აუცილებლად დანარჩენი რომ გქონდეს. თავარია ეს ყველაფერი იყოს და ძალიან მიყვარხართ და ბევრი წარმატება. მოგლედ მოვისმინოთ ახლა საახალწო განწყობა კიდევ ერთხელ შევიქნა და აი ამ ძალიან კარგი სიმღერის ფონზე რომელიც ყველამ ვიცით, თუმცა ეს არის ახლებური ვერსია, რომელიც ქეთი გაბისიანს ეკუთვნის, სოფო ბედია ელენე ფოჩხვა, სიმღერა ფიფქება, რომელიც გალა კონცერტზე შესრულდება და კარგი ის არის რომ აი ახლა შესრულდება და გაჟღერდება რადიო დუეტში ექსკლუზივი სახით და დღევანდელი დღიდან უკვე შეგიძლიათ მოითხოვოთ, მოისმინოთ და ისე ამოვნოთ.